asta când s-a urmă, că mă urătesc cu casa mea. Pentru că nu ce-am dat pisare în bine, ai să ne vină suța preparatul de la lucrurile. Că ai pacient, că da, o dar, că ai să s-a mai sub producție, factură, că urmă mi-e răspună, digita mă că la când poate să-i stacă pe zale, mi-e urmă, că la apteac să mi-e să până echipă. Ai diamoliz das, unde gamă clăvă ce hata lor, ce am analize pe sapul, am uite să, am și semnă că și să am amis până la echi mi-o gândit, am și șureba. Eu am tot timpul în miu, că de satul este preparat, iar asta la profilaxi, nu la combinații, nu la miu, rog, dar vii să unde parpiți, unde echi mi-o gândit, de fapt, tu îi trebuie rămas de mie. Ca să te rapezi ca să ne mergem, ca să ne mergem, ca să ne mergem, ca să ne Ანუ თქვენ როდესაც ღებულობთ საკვებს, ეკითხებით ექიმს რა შეჭამთ. Მე უბრალოდ მინდა თქვენ დაგანახოთ, რომ დღეს დღევანდელი ეკოლოგიის პირობებში, იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც არის ორგანიზმი, რომ მას ძალიან შეუსუსტა ის, რასაც ქვია ადაპტაციური თვისებები გარემო პირობებისადმი. Აი ეს პროდუქტი გახდა არა სასურველი, არამედ აუცილებელი. Იმისთვის, რომ ჩვენ ვიყოთ ცოცხალ მდგომარეობაში, ჩვენმა ორგანიზმმა შეცვლას ფუნქციონირების მომენტი. Და სწორედ ამიტომ გახდა ასე აქტუალური დღესდღეობით. Თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ქალბატონმა ეთერი როცა დაიწყო მოღვაწეობა, ეს პროდუქტი ყოველთვის აი ესეთი თვისებებით გამოირჩეოდა, მაგრამ იცით, რაც დრო გადის, ადამიანები მით უფრო მეტად ხვდებიან, რომ დღეს უკვე ეს გახდა სერიოზული მოთხოვნილება და აუცილებლობა იმისთვის, რომ თქვენ შეძლოთ არსებობა აი ამ ეკოლოგიურ პირობებში, აი ამ მდგომარეობაში, რა დღეშიც თქვენ ჯერ ვიმყოფებით. Იმიტომ რომ ორგანიზმს უკვე აღარა აქვს სხვა შანსი იმისთვის, რომ გითხრათ, მომეხმარე. დღეს ყველაფერი, ყველანაირი სტატისტიკური მაჩვენებელი აბსოლუტურად გეუბნებათ იმას, რომ ეს პროდუქცია აუცილებელია. შემცირდა ასაკის მომენტი, ხომ, სასიცოცხლო. დღეს აქსაკალების ქვეყანაში, საქართველოში 70 წელი ითვლება ძალიან ბევრი ეს ყველაფერი, ხომ? რატო? როდესაც ასაკი ბიოლოგიური 150 წელია. რატო? აი სწორედ ამიტომ, რომ დღეს ძალიან ცუდ პირობებში ვიმყოფები. ძალიან მაღალია რადიაციის ფონი. ძალიან მაღალია დეფიციტის მომენტი საჭირო საკვების. Მოდით მაშინ მე ბოდის მოგიხდით, მე დავამთავრებ იმას, რადგან დავიწყე მიმართულებას, შევეხვებ იმას, რასაც გამაჯანსაღებელი სადიაგნოსტიკო აპარატურა ქვია. დავამთავრდება ინფორმაცია, რომ თქვენ ლექციის შემდეგ აუცილებლად გექნებათ საშუალება ყველანაირი კითხვის დასმის. მოიფიქრეთ, რაც გაინტერესებთ, რაც თქვენთვის კითხვის ნიშანს აქვს და ჩვენ კოლეგებთან ერთად შეაძლებთ აუცილებლად ყველა თქვენ ფაზერ ფაზუს. Მე უკვე ვთქვი, რომ კომპანია არის ძალიან სერიოზული ბრენდი. ეს არის ფლაგმანი ინდუსტრიისა, რასაც wellness ინდუსტრია ქვია. Და მას არ შემოაქვს მარტო ფუნქციონალური საბაბი. Მას შემოაქვს ის, რასაც ქვია გამაჯანსაღებელი და სადიაგნოსტიკო აპარატურა. იცით, აღმოსავლური გაჯანსაღების კულტურა ყოველთვის ეყრდნობოდა ძალიან ძველ ტრადიციას, ძალიან ძველ კონცეფციებს, რომელმაც ყველანაირად გაიარა აპრობაცია და გამოცდა, გაუგო ყველანაირ გამოცდას. ეს არის ის, რასაც ქვია კონცეფცია ინისა და იანის შესახებ. ეს არის კონცეფცია ბიოლოგიურად აქტიური წერტილებისა და ენერგეტიკურ მერიდიანების შესახებ. ეს არის უსინის სისტემა. ეს არის ყველაფერი ის, რაც საშუალებას აძლევდა აღმოსავლელ კურნალს ყოველგვარი ლაბორატორიული გამოკვლევის გარეშე, ყოველგვარი შემოწმების გარეშე დაესვა აბსოლუტურად 100%-იანი დიაგნოზი და ემკურნალებინა მისთვის აბსოლუტურად 100%-იანი გაჯანსაღების შე